ჩვენც ხან ნიორს ავჭანთ, ხან ვერაფერს ვერ ავჭანთ. საჭმელი გვინდა. არ გეგონოთ, რომ ეს ფილმის გადასაღები მოედანია. მოემზადეთ, ახლა გაჩვენებთ გაჭირვებას, რომელიც აქამდე არასდროს გინახავთ. ჩვენ ვერაფრით ვერ აწყობთ, ხან მამა ჯარც აბარებს და ხან რას რო პური და საჭმელები ვიყიდოთ. ჩვენ საშუალება არა გვაქვს, რომ საჭმელები და ისინი ვიყიდოთ. ბაბუაც იმ დღეს ცუდად გაგვიხდა, რომ ვერაფერი ვერ აჭამა. ლოგინები არა გვაქვს. საჭმელი არ გვაქვს ჩემო დაო. ეგრე გაჭირვებული უბედურად ავყლივართ. საკვები იატაკზე, ტყის პირას შეგროვებული ფიჩხებით გამთბარი პატარა ოთახი. სიღატაკით გამოწვეული ტკივილი ამ ადამიანების თვალებში. დამტვრეული საწოლები. ახლა რასაც ხედავთ, არ გეგონოთ, რომ მიტოვებული შენობაა. ამ სახლში დიდი ოჯახი ცხოვრობს, რომელსაც საჭმელიც კი არ აქვს. მოახლოებული ცივი ზამთრისთვის თბილი ჩასაცმელიც კი არ აქვთ. როგორ უნდა გათბნენ? რა უნდა ჭამონ? ახალგაზრდა ბიჭებს ტვინის დაზიანება აქვთ. ისინი პატარა ბავშვებივით არიან, ვერ მუშაობენ და დამოუკიდებლად ვერაფერს აკეთებენ. ხანდახან ოჯახი ჯარც აგროვებს, რომ ლუკმა პურის ფული ჰქონდეთ. სიტყვებით ძალიან რთულია ამ უბედურების აღწერა და გადმოცემა. შეხედეთ ამ ფოტოებს, შეხედეთ მათ თვალებს. მათ ძალიან სჭირდებათ ჩვენი დახმარება საკვებით, საწოლებით, შეშით, ელემენტარული ნივთებით, რომ უბრალოდ არსებობა შეძლონ. გთხოვთ, ნუ ჩაუვლით მათ ისეთი სიცივით, როგორიც მათ სახლში ტრიალებს. დავეხმაროთ მათ, რომ გადარჩნენ.